წავედით რაიმე ნრუცისკენ. აქეთა ვართ ეხლა სახელოსნო ბარში. პელეს მოვაკითხეთ. უნდა ჩელენჯის თემა გავაკეთოთ. DL Shop-ი უნდა გაგვირითფოს ნებისმიერ ამბავში, როგორც შეძლებს ჯერ. დაშვები როგორ ახარ, როგორ ბიჭო, რავი, აი, ვემზადებით. მოხოდილი ისე რა. როგორც ყოველთვის ხო ისე რა. რავი, რა გითხრათ, აბა შემიძლია ფრისტაილი ორი სტროფი, თუ გინდა რომ გამოიყურებოდე როგორც უფრო მეტი ჰიპ-ჰოპი, გჭირდება სნეპბექი და მაგისთვის არის DL Shop-ი. ო, გასო რა. დავაი, აირჩიე რომელი ფერიც გინდა, მიდი გადახედე. დანარჩენ ყველა ერთ ეგოსაც ესე სხვადასხვა ფერებია იდეაში. მაშინ აი ცალკეს მე დავიცრევ ძმა. დაი, დავაი, მოდი რა. და ამათ მაინერვიულონ თვითონ. ეგ არის შენზეა ძმა მოგებო. მოდით აბა. წარმატებები ძმა. წუციკებს ვტენი. <laughs> სხვა რამე სიახლე არის შემოქმედებითი? კი, ალბომი. 2007 წელს დამპირდი იმაში ვლოგში რომ კლიპები იქნება რაღაც. კი. ძალიან მალე. ძალიან მალე. და აქვე იქნება პრეზენტაცია და ხო? კი. დავაი, ბაზარი არა. დღეს მე მოვედი ვაპირებ დადებას დროპის. ვარ ჰიპ-ჰოპის ზმანზე, მაგრამ მაკლია კეპი DL Shop-ის იო. ვა. აჰა. ეგა. იო? ეიო. სხვა რა ხდება დღეს დღევანდელზე მომიყევით. როგორ ახარ მომზადებული? მომზადებით. მამაღლა, დამამაგო ბიჭო. ნუ ხარ მორწყვი. მომზადებით კარგად ვარ მომზადებული, პროსტა ოპონენტი მყავს პელე რა. აო, აი უკვე ეგ არა. მთავარია კარგად შევატარო ბეთლი. დანარჩენი კიდევ ნახოთ რა იქნება რა. ბაზარი არა. და ანუ პროსტა უნდა წავიფრისტაილო? ხო, DL Shop-ი ჩამისვეს. და კეპს ჩუქნიან. კი. ოკეი, მაიცა? ოკეი. ეიო. ესაა საჩუქარი და სტილი, რომელიც არასოდეს ბერდება. DL Shop-მა მაჩუქა კეპი, თუმცა ვიცი რომ თავზე არ მეტევა. სხვა რა ხდება მომიყევი ეხლა, სხვა რა ხდება დღეს როგორ ახარ? რა ბიჭო რა ერთი აა მე დაგიჭერ. ო, ზდაროა. იანგ მაიკიც აქ არის. სხვა რა ხდება და მაგარი ამბავი გვაქვს, კაროჩე. დღეს სერიოზული ბატლები დაიდება და მერე მაიკსაც მაგარი ამბავი აქვს რა და მერე მე და მაიკი ერთად გეტყვით მაგარ ამბავს რა. ვა, გელოდებით, გელოდებით. დავაი, აბა ვნახოთ. შენ დრედებს არ ვიცი რამდენად მოუხდება, მაგრამ საჩუქარი საჩუქარი. ძალიან რომ მოვინდომო. ჩავეტევ. всё, აბა რა გინდა ძმაო? ერთი ჩემთვისაც გარეკე რომ ეს და რითმა მოვიგონე, პროსტა არაფერი არ უხდება რა. ცოტა აწი ზე ვიტა მე მზათა ვარ, დავაი. Orange courage orange. კაი, ვინც მიხვდება, მიხვდება რა. ვიღაც ძალიან ცოტა მიხვდება, მაგრამ ვიღაცა მიხვდება რა. Young Mike, ისევ Young Boy, ოღონდ შენ არ ხარ NL ჩოპა და ეხლა ქუდი გადმომცეს DL Shop-მა. აი ხო შეგძლებია. ხო შეგძლებია, რა ჩემ მელოთავს მოუხდება, ჩემ მელოთავსაც კეპები უხდება. ვა, რა კაი ქუდია, ე. არა ბიჭო. ე პარკი ჩემია. პარკიც ჩემია? ეხლა მითხარი, რა აუ, ხდება, ქუდია პარკი. აუ არა. ორი პარკი რო იყოს. ორი არა, ერთია. მითხარი მიკროფონში რა ხდება სიახლეები. შენზე სიახლეები, ჩემი მე არ მინახია, ჩემი ახალი სულ რაღაცეებს დებ. კლიპი გამოვა. სამშაბათს დაელოდეთ. ვა, ვა, ვა. დღეს ხო არა ხარ კონკრეტულად ვინმესკენ თუ მიკერძოებული ვერ იქნები. აა უნდა და თუ როგორ არის? დღეს ჩემი აზრით პელე და დოკი მოიგებენ. აჰა. და ფინალი იქნება პელე დოკი. ესე მგონია, რა ვიცი. ნახოთ, შეიძლება შევცდე. შეიძლება ვცდები უფრო სწორად და სხვანაირად განვითარდეს. რა ისიც საკმაოდ დაბალი შანსია, მაგრამ ვცადოთ, ნახოთ, დაველოდეთ. გადაცემებში როგორ ახარ, აგრძელებ თუ? არა, არა, აღარ ვაგრძელებ გადაცემებს. რატო გაუგებრია? ხო, ნუ ის ერთი სეზონი დავხურეთ. გადავედი კლიპებზე, დავუბრუნდი კლიპებს. всё, ჯიგარი. ჩემთან რო იყავი პოდკასტში, იყავი საპაში. ხო, ხო გახსოვს? თითქმის, თითქმის. ხო, ხო. იმის მერე ვილენი, ვილანი, შენ რო თვლი ხოლმე მთელი ამბავი. ვილანი, ვილანი. რა შეიცვალა ბეთლებზე რო გამოხვედი და ასე შემდეგ რა. მაგის მერე ძალიან ბევრი რამე შეიცვალა. მაგალითად უბანში მცნობენ. ვა. რო ჩავიდე ხოლმე ესო ნიას ძმა არ არისო, ჩემი დიდ მცნობენ. ის დამევასა ბებო არისო ჩემი სპონსორიო. ის რო წამოიწე. სხვათა შორის ხო ბებომ გაწყვიტა სასპონსორო ხელშეკრულება. არ მოეწონა ის პირველი? არა, ეხლა პენსიებს ველოდები. თვის ბოლო რო ჯერ არ არის. სიახლეები? სიახლეები რა, ჯერ ისეთი არაფერი ველოდები ისე მოლოდინის რეჟიმში ვარ და ვნახოთ რა. რაღაცეებს ველოდები და იმედია გამოვა. აჰა. კაი ამბებს. ამ თემაზე ხელი ხო არ ჩაექნია თუ ახალი ძალები? არა, პირიქით. სცენის მტვერი ვყლაპე. ცოტა ნუ გავცივდი ერთი-ორი დღე რაღაც, ნუ თქმა მიჭირდა, მაგრამ მთავარი არის რომ ვყლაპე და მივეჩვიე. ტკბილად არ გაცივდი. ხო, ტკბილად არ გაცივდი, ხიხინებიც არა მაქვს. აჰა. შენ კი ოჯახის ექიმს გავესინჯე და სხვა კიდე? სხვა მეტი არაფერი, რავი, ცოლი არ მომიყვანია. ეს ნათესავებს მივმართავ. აჰა. ასე რომ ხო, ჩემ ქორწილში ჯერ კიდევ ვერ შეჭამთ რა, ვერ იქეიფეთ. ჯერჯერობით. ოკეი. ეს რამდენ ნახვიანი ვლოგი იქნება? ეს იქნება რეალურად ვთქვა თუ გამოდი იქიდან განათება უყავს. რეალურად ვთქვა თუ რაც მინდა. ა? როგორც მინდა თუ რეალურად ვთქვა. ზოგადად. ეს ვლოგი იქნება მინიმუმ 1-20,000 ადამიანი ნახავს მინიმუმ. ჯერ ისეთები ხდება, შენამდე არ იცი კიდე აქ ხო, მე ეხლა მოვედი და არ გააგვიანე კეპები გათამაშდა, მაგრამ შემდეგში არ არის პრობლემა მე კეპს მაინც არ ვიყურავ. მე გავათამაშებდი მე. აბა როგორ შენ არ. აუ, რავი, დღეს ძალიან მკვდელ ბეთლებს ველოდები. სიმართლე გითხრა ყველას რა, იმიტომ რომ ყველასთან კაი ურთიერთობა მაქვს. მე მოვნიშნე ხალხი და დავუწე წარმატებები ყველას განსაკუთრებით. გელას ვნახე კი და რავი, გელა მაგარი როა ყველა ვიცი. ხო და რავი, მე ჩემი პროგნოზი არის რომ მაგარი ბეთლები იქნება ძალიან შეჭამენ ერთმანეთს. აი მაგას ვერ ვიტყვი რა. პელედოკიო ამბობენ. პელედოკი, პერედოკიო? არ ვიცი, არ არის არარეალური და რაღაცა ისეთი, მაგრამ ატოც და ამატერასუც ძალიან მაგრები არიან და ვერ ვიტყვი რა წინასწარ რა. შენსკენ ტრეკი დაიდებაო პოდკასტამდეო ვიღაცა. კაროჩე გავთვალე ეხა მე და მეორე სეზონის დაწყებამდე მაგრად მოვიხოდები და მერე მეორე სეზონში შემოვარდები ძალიან გიჟივით რა, დიჩისთანაც ნავაზრი მაქვს უკვე და ძალიან ბევრს მაგ გადავუარო ძალიან რა. აი ძმაო. აბა რა ხდება, როგორ ახარ მომზადებული, მოხოდილი იქით აქეთ სულ გაციებული რა არის? ბიჭო, რავი, აზე არ ვარ, მაგრამ მაინც ხოძე ვარ სულ რა. ტოქსი საკაიფო რაღაცეები მაქვს და ნახავთ მაგას რა. წარე იქნები დღეს? ბიჭო, როგორც ყოველთვის, რა უკეთესი რაღაცეებია აი ტოქში რა. ხო? დაელოდეთ, იკაიფებთ მაგრა აი ტოქში. სხვა სიახლეები, კლიპი, ტრეკი, ანუ ბიჭო, ტრეკების და კლიპების ამბავი არ მგონია, მაგრამ სინგლები იქნება უეჭველი რა. თან ბევრი საკაიფოთ. აჰა. უეჭველი ბეთლებს მოვრჩები თუ არა, ეგრევე სინგლები წავა. ოკეი, всё. რამე ობიექტურად, სუბიექტურად. გამარჯობა. დღევანდელი პროგნოზებია შემდეგი: ნესტან დარეჯანი, ტარიელი, ავთანდილი და ფატმან ხათუნი არ იყო, მაგრამ ოთხივე პერსონაჟი ვარ მე. აი ეს არის ჩვენი დღევანდელი პროგნოზი. კი, ნუ კარგ ბეთლს ველოდები ორივეს. ამას ზუსტად ვიტყვი, დანარჩენი პროგნოზები არ ვიცი. იქნება დოკი პელე? აა, ჩემი აზრით? ამბობ. არ ვიცი. წინასწარ ეგ არ უნდა თქვა. მაგრამ დიდი αλბათობით კი. ამბავში ისე უტრეკო რეპერი ხარ თუ არის? არ შეიძლება. მაგათ გაგაზიანა, ეგრე ლაპარაკი არ შეიძლება. მანახე ეს ადამიანი. უტრეკო ეს ადამიანი არის ძალიან მაგარი ბეთლებში რა. და მეორე სეზონში ერთად გამოვდივართ. იმედია ფინალამდე არ დავიტაკევით. არა, არა. შემოვარდებით ორივე, ვიღაცებს გავამწარებთ, მერე ფინალში ერთმანეთს რაღაც მოვილაპარაკებთ, რაღაც მაყუთის თემაზე ის და ისე მიხედავ და როცა ჩემთვის ისეთი არ და შენ წილსაც ავიღებ მე. არა. კაროჩე მაგარი ბეთლებშია ძალიან და ბევრმა არ იცის კიდე რა. ეს მენაცვალე ძმაო. კი, მე მგონია რომ ბოლოს დოკი პელე იქნება. დოკის რაუნდები ვიცი, მიხვდებოდა ბევრი და რავი, ეგრე მგონია რა, რომ წესით დოკი პელე იქნება. სხვა ესე ტრეკს რო თავით? არა, მეზარება ტრეკის ჩაწერა. რავი, გაუმარჯოს, თოკაფე შემზადებული და თოკაფე გამარჯობა. რა ვიცი, რა მომზადებული ვარ, ვფიქრობ, კარგი ბეთლები იქნება და რავი რა, ჩემსაც ვეცდები. აბა მაშინ ჩელენჯის ამბავში შემოგვიერთდი. სახელო ერთმანეთში შეიქნა პონტი და აიწია შოკი. მოვიდა DL შოპი და მოითხოვა დოკი. მათ გადაწყვიტეს ჩვენთვის საჩუქრების რიგება და მე დავიხურავ DL შოპის კეპს, რადგან ჩემს ვერსებში ქეფი არასდროს იქნება რა. მეკუთვნის ვაიჩი. აბა, მწვანეზე მწვანე. აბა ეხა მითხარი, ჩემი პოდკასტის მერე რა შეიცვალა ჩემთან რა ცხვირი კარგად მაქვს? ცხვირი. არა. რეპერები არ ჩხუბობენ. ბიჭო, შენი პოდკასტის მერე აუ, არაფერი, ერთი წელი ხდება რაც ჩამოვედი, ხო? თითქმის ერთი წელი გახდება. არაფერი ისევ ისე. დავუბრუნდი ქვეყანას. სფეროს ვერ დავუბრუნდი, ანუ აქტიურად. მაგრამ აი ვცდილობ რომ არ გამოვტოვო რა და გავდიო რა. დღეს რას ფიქრობ აქაურ თემებს? ბიჭო, დღეს ვფიქრობ რომ მაგარი ამბავი იქნება რა. კონკრეტულად ვინმეს? კონკრეტულად მგონია რომ პელე რა. მაინც ესე მგონია ხო რა, მოლოდინები ხო იცი? მოლოდინები მაინც სხვა. ყველა მაგარია, ყველა მაგრები არიან, ვინც არიან, მაგრამ მაინც ალბათ პელე რა. სხვა ესე იგი კლიპი, ტრეკი რამე არა? არა რა კლიპი, ცოცხალი თავით არა. არა ძმაო, რას ამბობ? ვერა, ჯერ ვერა. მერე ვნახოთ. აი, ტრეკები, კლიპები დღეს ვის ბალეში გვაქვს? ბიჭო, არა, დღეს მე მგონი ცალსახა არის გამარჯვებულები ვინც იქნებიან, მაგრამ მაგარი ბეცლები იქნება, მაგის იმედი მაქვს და ტრეკები უნდა დავაპირო რაღაცები, ცოტა ვიზარმაცე ეხლა, მაგრამ რაღაცას გავაკეთებ უეჭველ. კაი, ეხლა რა მაინტერესებს? შენ რო ბეთლი ქონდა და მაგას უარყოფითი ამბავი რომ მოყვე. შენ როგორ ახარ მაგარ ამბავი არ მოღოლია. ანუ უარყოფითი იმას გულისხმობ, რომ უნდა მოეგო და ხო იყო ამბები რაღაც. ბიჭო, მე იასნია გამისტორდებოდა ეგ, მაგრამ ბიჭო, მასე არ ველოდი წვეთში. რაღაც პონტში ველოდებოდი რომ ეგრე იქნებოდა, მაგრამ მასე ძალიან არ ველოდი, კაროჩე რა. ანუ გეგონა რომ მოიგებდი. კაი, ტრეკი, კლიპი რამე, სიახლე? უნდა გავაკეთო, მაგრამ ეგ გამეწელება უეჭველი რა, ჩემი ამბავი რომ იცი გამეწელება. კაი, მართალი კაცი, გამეწელება. მოდი, ბიჭო, ეგრეა და. ზე გიქნება, მასე გიქნება. უნდა გამეკეთებინა აქამდე, პროსტა არ ვქენია. და ხელი ხო არ ჩაიქნი ამ აკაპელის თემაზე, გამოხვალ კიდე? ბიჭო, თუ იქნება რა, ჩემი არ მიდის, არც არაფერი ვაფშე. შეიძლება, არ ვიცი. ბიჭო, შეიძლება ზაგვარად რა, ცოტა კიდე შემეძლო მეტი. რო უნახე პროსტა მერე უფრო დავამუღამე რაღაცები. კაროჩე. ოკეი. ეგ არის. მე გამოვტოვე მართალია ბეთლები რაღაცები, მაგრამ დღეს აქ ჯიბულობ და აბა რა ხდება მოლოდინები იქით აქეთ წინსვლა რა არის და ასე შემდეგ. ბიჭო, წინსვლა და ყველაზე მთავარი ესე რომ ვთქვათ, წინ გადადგმული ნაბიჯი პირველ რიგში ის არის, რომ ესეთი მშვენიერი პარტნიორი გვყავს, როგორც არის სახელოსნო ბარი. ნუ კონტროლ რუმიც ჩვენი და განუყოფელი მეგობარი მთელი ბეთლების განმავლობაში და ნუ ეგ გასწორებს ძალიან რა, რომ სპონსორი გვყავს ამ ეტაპზე და სეზონს ესე წელში გამართულები ვატარებთ რა. კიდევ ერთი კარგი წინსვლა და ამბავი ის არის, რომ ბეთლიდან ბეთლამდე არტისტები თავსაც განვითარებენ. ბევრი ისეთი არტისტი არის სეზონში, რომელიც ესე რომ ვთქვათ, იდეალურთან ყველაზე ახლოს არის და მოკლედ ყველაფერი ოკეი და კარგად მიდის რა. და ველოდებით სპონსორებს უფრო აქტიურად რა, იმიტომ რომ ეგ ხვდავს თემას. ფინალი სერიოზული იქნება, როგორც ჩანს, აქედან როგორც ჩანს. ფინალი სიმართლე რო გითხრა, ხალხის გათვლით არის დოკი და პელე. არ ვიცი. დღეს ვნახავთ. ყველაფერია მოსალოდნელი. ხო, ყველაფერი შეიძლება მოხდეს, ეს ბეთლია ძმაო და აქ რაღაც ერთმა მცირედმა დეტალმა შეიძლება ბევრი რაღაც შეცვალოს რადიკალურად, ასე რომ და შენ თემაში ტრეკი კლიპი რამე არ გცალია იასნა. არ მცალია, მართლა არ მცალია, მაგრამ ეხლა ვაპირებ მაგ მხრივაც ჩემს პონტში რაღაცები ვაკეთებ, ოღონდ მე ჩემთვის გავერთო, იმიტომ რომ ყოველთვის ამ ჰიპ-ჰოპისგან მარტო იმას ვიღებდი, რომ მინდოდა, მომწონდა და ვაკეთებდი. და ეგა ხო რა, მეინსტრიმ არტისტობას არ ვაპირებ, სამწუხაროდ, ვიცი ბევრს გეწყინათ, მაგრამ რასაც აკეთებ, კაი საქმეს აკეთებ. მაგას მიყო შენ გვერდით არ ეგ არის. ხო.